ავი თვალისწინე ის რომ ისედაც მძიმე დღე არის ჩვენი ერისთვის და ამ თავი შევიკავე ამიტომ რა ამი დღეს უკვე მორალურად მაქვს იმის უფლება რომ ყოველას შევახსენოთ თქვენ შეგახსენოთ ყოველას მთელ ერს ჩემ საქართველოს რომ აი ამ კოცებმა ამ საზიზღარმა არსებებმა რომლებსაც პრეტენზია აქვს რომ ძალიან დიდი დემოკრატები არიან ძალიან უყვართ ადამიანების უფლებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო ზუსტად 5 წლის წინ განახორციელეს ჩემზე თავდასხმა ამათმა უშიშროებამ და აი დღეს ახლა რომ ვარ უცხოეთში და ვარ პოლიტიკური დანვილის სტატუსით ცხოვრობ ეს არის ზუსტად მათი ბინძური ხელისუფლების დამსახურება რომლებიც მეტი არიან უკვე ნაციონალურ მოძრაობაზე ესენი ნაკლებები არაფრით არ არიან იმიტომ რომ ახლა ამაზე საუბარს არ გავაგრძელებ ბევრი ფაქტი არსებობს ამითი არა ვარ მე პირველი და არც უკანასკნელი რომელიც ამათ პოლიტიკური დევნის მსხვერპლია არიან ადამიანები რომლებიც ციხეში ჩასვეს არაფრის გულისთვის ნამდვილად არაფრის გულისთვის ჩემი ოჯახის წევრებიდან დაწყებული აგერ გიორგი ჭელიძე დამთავრებული და ნუ მინდა რომ დღეს კიდე მოკლედ გავიარო ეს ყველაფერი და შეგახსენოთ და გელაპარაკოთ თუ რაზე არის დღევანდელი ხელისუფლება წამსვლელი არანაირი პოლიტიკური პარტიის წევრი მე არ ყოფილვარ, არც ვარ და არც მომავალში არ ვიქნები. რა რისი ეშინოდათ ქართულ ოცნებას და მის მანკიერ ხელისუფლებას, ამათ ეშინოდათ სიმართლის, ამათ ეშინოდათ იმისი, რასაც მე ვაკეთებდი. მე ანტისახელმწიფოებრივს არ ვაკეთებდი არასდროს. თუ ასე იყო, ამათ შეეძლოთ მე ოფიციალურად დავეკავებია და წარედგინათ ბრალი სხვადასხვა კმედებებში, რასაც ესენი ჭორების სახით მე მივრცელებდნენ. მაგრამ ამისი არანაირი არგუმენტი არ ქონდათ და რა თქმა უნდა ვერაფერს ასეც ბრალს ვერ დამდებდნენ. ამიტომ მათი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოტივი იყო ის, რომ განახორციელებია ჩემს მიმართ პოლიტიკური ტერორი და ნუ ეს განახორციელეს კიდევაც. მაგრამ დეტალურად ვიტყვი რა, მე აქ არ წამოვსულ ვარ იმის გამო, რომ ვიღაცა აი აგენტი გამოიყენეს, როგორი აგენტი იცით? ჩვეულებრივი სუსის მასხარა, საისენი ხო საბჭოთა კავშირის მემკვიდრეები არიან, ჩვეულებრივი შვილები არიან, პუჩისტები არიან, ქვეყნის გადამტრიალებლები არიან და თავისთავად ხო მათ ხურჯინში სხვა მეტი ადამიანები ესეთები არც მოიძებნებოდა, წითელი ინტელიგენცია, ვინც ყავდა საბჭოთა კავშირს, ანალოგიური ყავს ქართულ ოცნებას, აგერ რობერტას ტურუას და მისი ანგაჟისტების და კოლაბორაციონისტების ჩათვლით, ვინცა ეს ახლა გოგაია ბარბაკაძე და ეს წაღმა უკუღმა აგენტები ნინი ბადურაშვილები, ნარკომანი გათახსირებული და ვიღაცა კუზანოვები, კუზანოვშინები და ესეთი ტიპები ყავს, ლელა წურწუმიები და ნარკომანები და ბარიგები. ჩემ შემთხვევაში ზუსტად პროცესი როგორ განვითარდა, იცით? განა ასე პირდაპირ მოვიდნენ და პირდაპირ როგორც ასეთი წესიერ ქვეყანაში ხდება, როდესაც აქ სახელმწიფოს, რომელსაც დეკლარირებული აქვს თავისი ყოფა, არსებითი ყოფა და სამართლებრივი ყოფა, განახორციელებს ხო სამართლებრივი? არა, ასე არა. შეუკვეთ ეს გოგაია ბარბაკაძეს ის და თავდასხმა ჩემზე და თქვენ წარმოიდგინეთ დღისით მზისით 9 აპრილს ქვეყნის ამ ყველაზე უმძიმეს სისხლიან დღეს მართლა რომ ჩემმა ერმა სისხლით მოიპოვა რა დამოუკიდებლობა და რის ფასად დაგვიჯდა ეს ყველაფერი. აი ამ დღეს სიმბოლურია ეს შემთხვევითი დამთხვევითი არაფერი არ ხდება. დღისით მზისით აგერ 9 აპრილის ბაღში ისეთ შემთხვევითი არ არის სადაც მოხდა ილიას ბაღში უკაცრავად სპორტდარბაში ვარჯიშობდი და ეს პოსტივის ეგრეთ წოდებული ჟურნალისტი ჩვეულებრივი მინეტი შალვარამიშვილის საყვარელი პროვოკაციული მეთოდები ჯერ მოვიდნენ სპორტდარბაში ვითომ ეს გამელა ქუცა და ვითომ მე ხელა ჭკუა არ მეყოფოდა თავში რომ ვიღაცა სუსის აგენტს ნაბუზვარს ემაში შევიტყუებდი სადმე გასახდელში და იქ ვიხმარდი რა რაღაცა როგორ გითხრათ უნიჭო ფლირტით რაღაცნაირად ცადეს რომ იქედან დაიწყოთ პროვოკაცია. ამანაც რო არ გაჭრა გადამიღო ზურგის მხრიდან სურათები, ნავარჯიშები ვიყავი, უკვე ჩატარებული მქონდა 2-საათნახევრიანი პროგრამა და იცოდნენ ყველაფერი, ფიზიკური კონდიციები ამოწურული მქონდა. ნუ ადამიანი რო ვარჯიშობ ნორმალური ფაქტია ეს და მომიახლოვდნენ როგორც დარბაში გამიყვანეს გვერდზე და ხუთი კაცი ერთის წინააღმდეგ ამათი დებილი დედა მოტყან ხუთი კაცი მირტყამდა და თანაც როგორ იცი ზურგიდან კასტეტით რკინის მეტალის იმითი რა ქვია ჩამცხეს უკრიდან თავში მერე წინიდან ზოგი მირტყამდა და ამას მიღებდნენ ვიდეო კამერაზე მოშორებით დაახლოებით ასე 10 მეტრში იდგა ტიპი რომელიც იღებდა ამ ყველაფერს და ელემენტარული ახლა ეგენი და ამათი სპეცსამსახური ოცნებობდა იმაზე რომ
იქნება ხელი დამებრუნებია. ჯერ როგორ უნდა დამებრუნებია ხელი, როცა ვიცოდი, რომ ერთი ხელის გაღება ჩემი თავიდან ბოლომდე დააყენებ და უკუღმა იმ საქმეს, რომელსაც მე მემსახურებოდი. ეგენი ელოდებოდნენ ამას. ან და ხანგრძლივ მომენტში რას ელოდებოდნენ, იცი? ახლა ნუ ეს სამხედროა, ამას გული არ გაუჩერდება, რაღაცას ამას წინააღმდეგ გააკეთებ. ისეთი ტიპები გამოუშვეს, რომ აი დუელის ღირსა და წარჭავყლი არასოდეს რა. ნარკომანი პროჭები, ამათი დებილი დედა მოვთყან, ვითომ რომ სახეობები არიან, ამათი დებილი დედა შევეციმე და ან რაღაცას გამოვიყენებდი, ან რაღაცას ვიხმარდი და მერე ნუ ჩამიდებდნენ იარაღს და ეთქოდნენ, რომ აა ყოფილი სამხედროა და კონფლიქტის ნიადაგი იყო, ან წვრილმანი ხულიგნობა, ან იარაღის ტარება, აგერ ვინ არ დაიჯერებდა, რომ სამხედრო იარაღს არ ატარებს და გამიშვებდნენ მინიმუმ 5 წლით ციხეში და მაქსიმუმ 9 წლით აგერ ავტომატური იარაღის ტარების რა გაუჭირდებოდა თუ რა, თუ იარაღი არ აქვს, კოცებს რო ჩადონ რა გაუკეთეს გიორგი ჭელიძეს, ტყუები ჩაუდეს, ჩვეულებრივ ისეთი ტყუები ჩაუდეს თან ამდე და მოტყრულება ამ უაზრო საქმის შემკერავებმა, რომლებსაც ჩვეულებრივ მაღაზიებში ყიდიან და იმ ტყუებისთვის დაიჭირეს კაცი 3 წელიწად ნახევარის ციხეში ამყოფეს და მე სამხედროს ახლა ესენი საბრძოლო მასალას ვერ ჩამილაგებდნენ იმაში, გინდა სახში, გინდა ზურგჩანთაში, თუ ზურგჩანთითა საბუთები თავდიოდი, რა პრობლემა იყო ეს მაგათ. ამის გაანალიზების შემდეგ, რა თქმა უნდა, მე ეს ყველაფერი მე პროვოკაციას ველოდი ხელისუფლებიდან, მაგრამ მე არ ველოდი, რომ ასეთი ჭუჭიანი ბინძური მეთოდით ასე უაზრო დაეცემოდნენ ესენი და ყველაფერი მოხდა რისი გულისთვის. ახლა რა ვერ აიტანეს კორუფციაში რო ამხელდი, ნუ ეს ატანილი იყო ჩვენ, ეპოტიზმში რო ამხელდი სტანდარტულად ეს ატანილი იყო, იზორიას რო 1000 ქონება ამოუყარე, მილიონების ქონება ოფიცრები და სერჟანტები და ჯარისკაცები უსახლკაროდ კვდებიან მთელი თავისი 20-25 წლიანი სტაჟის განმავლობაში, თუ ეღირსათ ამტენი სამსახური, ხო და იზორიას კიდე ირანის ელჩზე და აზერბაიჯანის ელჩზე და ვიზი არ ქონდა სახლები გაკირავებული. იცით რა ვერ აიტანა იზორიამ? იზორიას ცოლი რო ნავთობ კომპანიაში იყო დასაქმებული, ის რო ამოვიღე და დაცვის სამსახურის უფროს სადრო ყავდა გაფორმებული და მილიონობით ლარს ურიცხავდა და პრემიებს ურიცხავდა, აი ის ვერ აიტანა იზორიამ. ჯერ ეს გამომიგზავნა, რა ქვია, მომლაპარაკებლები, რომ 10 კაცს დაგისაქმებ, 10 ვეტერანს დაგისაქმებ, თავდაცვის მინისტრი აკეთებს ამას, თავდაცვის მინისტრი აკეთებს ამას. და რა ეს ამ კარგებაში რო არ შევედი, მე მოაწყვეს ეს ყველაფერი, იმიტომ იზორიას მეორე ცოლს არ სიამოვნებდა ის, რომ საჯაროდ უძახოდი, რომ შენახარ გათახსირებული კრიმინალი, ნაძირალა და დეტალები ამოიღე. ძალიან ახლა მძიმე დეტალებია რა, ანუ არ უნდა ლაპარაკობდეს კაცი წესით ამას, მაგრამ როდესაც ახლა თანამდებობის პირს ეხება საქმე და თავდაცვის მინისტრს, ვალდებული ვარ და იძულებული ვარ, რომ ეს ხო საჯარო, ეს ხო რესპუბლიკის საქმეა, ეს ხო სერიოზული საქმეა, ეს ხო ყველას გვეხება და გამომდინარე აქედან დეტალურად ვაწვდი საზოგადოებას ინფორმაციას რა, რა გააკეთა და როგორ გააკეთა იზორიამ. იზორი არის ერთ-ერთი გათახსირებულესი ადამიანი, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრად როცა მუშაობდა და იმ სამინისტროში როცა მუშაობდა, უკაცრავად საკუთარი პირველი სოლის სექსუალური ვიდეოები ამოუღო ლიფტიდან, ლიფტში ღალატობდა მის ქმარს და დაუდო და უთხრა, რომ აგერ თუ შენ ჩემ ქონებაზე გამოთქვამ პრეტენზიას, მაშინ აგერ ამაქ მე შენი ღალატის ფაქტი და ამას წარვადგენ და რაღაცა, ისიც უკანონო დამოიღოს ფოტოშოპის, რომ იცოდეთ. და ამიტომ ახლა მეორე ცოლის კაპრიზებს გადააყოლა მთელი სახელმწიფო და აკეთებდა ბოლომდე ყველაფერს აზისხრობას, მანამდე სანამ ივანიშვილის ბილწი რეჟიმი არ გადამალავდა გერმანიაში საქართველოს ელჩად და იქ კიდე გომელაური შვილი ყავს, ანა გომელაური მიკერებული, რომელიც სექსუალური სკანდალის მერე გადამალა უშიშროების შინაგან საქმეთა მინისტრის, თუ რაღაცამდებობა არეკავა გომელაურს ამ ივანიშვილის სახლის კისტის თოპის მანგრევალი მერცხლის ბუდეების ავტორს. მე რა უნდა გავაკეთო ამაზე მეტი კომენტარი? აი ამ ხალხმა უზრუნველყო ჩემი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური დევნა, თავდასხმა, ნუ რა დავარქვა ამას ყველაფერს, სწორედ ამიტომ ავდექი და სწორედ ამიტომ გადავდგი ის ნაბიჯი, რომ იძულებული გავხდი ხალხო, იძულებული გავხდი. თან როგორ იცი, გააჩნია ყველაფერს, რა ადამიანი შეიძლება რაღაცა მოგელანდოს და თქვა, რომ აი ისტერია და პარანოია და რა, ჯერ ერთი მე რა პარანოია უნდა დამმართნოდა და რამ ყველაფრის მერე და მერე მეორე მიგზავნიან ყოფილ ოფიცერს თავდაცვის სამინისტროს გოდერძი 40-აზეს და აბარებს ჩემთან ისა რა ქვია უშიშროების და თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი. აი ახლა შენ თუ არ გაჩერდები იზორიაზე, შენ თუ არ გაჩერდები ჩემზე, მაშინ ჩვენ ავდგებით და შემდეგნაბიჯად შენ მოკკლავთ. მე არ მე დღესაც არ მეშინია იმისი, რომ ჩემი სიტყვები, ჩემი საქციელის გულისთვის
ჩემი თავი მივიტონო სამშობლოს გულისთვის სამსხვეპლოზე. Მაგაზე მე კომენტარს არ გავაკეთებ. Უბრალოდ მე რა მინდა, იცი? მე მინდა დავსვა ერთი შეკითხვა, რა შედეგი ექნებოდა ამას ყველაფერს? Ამხელა სახელმწიფო, სახელმწიფო რა, ჩვეულ სამწუხაროდ რა, რომელსაც უკავიათ, ამათ უკავიათ ხელში სახელმწიფო, მე როგორ მოვერეოდი ამათ? Ჩე ერთადერთი გზა და დღესაც მიმაჩნია და მაშინაც მიმაჩნდა, გამოსავალი იყო სიმართლის ლაპარაკი ამათი მხილება ყველაფერში. Da, nu gadaut gisna biji ro ar momxtariqo im simartis diskreditatsia, chemze gamarjvebit, chemze pironuli gamarjvebit, ar momxtariqo im simartis diskreditatsia, rasas me vaxtendi da tavidan bolomde gavtsire chemi tavi imis gulistvis ro gameketebi es qolaperi gavxti politikuri devnili zalyan seriozul problemebs knidnen chemi ojakhis tsavrebi dakavebulebi iqven amis gulistvis da mama chemi ravitarebashi garda itsvala bolos egets ar vitsi imito es iqo adamiani romelis eronuli mozdraobis tsavri iqo da dapatimrebuli iqo eronuli literaturis gavtselebis gulistvis kagebem daapatelia patimra da disident iqo ravitarebashi gaakres es katsi me chemi karqobnis periodchi me magi ar vitsi me kide ertkhel vitqi akedan ro sakartveloshi rat aranairi iluzia imisi ara mak ro nebismieri formit samartlianoba aghdgeba nebismieri ფორმით იქნება მიღწეული სიმართლე ან გადაწყვეტილება იქნება ისეთი რომ აი სამართალი იზეიმებს როგორც ყველა ჩვეულებრივი რიგითი ქართველი მე ჩვეულებრივი მსხვერპლი ვარ მათი უსამართლო სისტემის მათ მიერ შექმნილი მახინჯი პოლიტიკური სიმახინჯის და ის უშიშროების ფაილები რომ გამოჩნდა დეტალურად ხალხო დეტალურად კონდათ ყველაფერი გათვლილი სად გადავადგილდებოდი ვისთან ერთად გადავადგილდებოდი ვისთან ერთად ვიყავი კორკოტა გამოუშვეს ვიღაცა კორკოტაშვილი რომ საქმე ჩაეფარცხათ რომ სისხლის სამართალში საქმე არ წასულიყო და რა მერე წავიდა სისხლის სამართალში საქმე მე ჩემი მიზანი ის კი არისო ვიღაცა ბარბაკაძე და მისი დედამოწყნული ძმა ჩამეგდო ციხეში რა ჩემსირად მინდა მე ბარბაკაძე ციხეში აი სრულიად ჯანსაღად სახელმწიფოებრივად გელაპარაკებით რა ან ხელის გარტყმის კი არ მეშინოდა მე მაინტერესებდა სახელმწიფო რას გააკეთებდა სადამდე წავიდოდა ამ ყველაფერში ხო ჯერთი იძულებული კაცი შევწუხდი მაგის დედავატირე როგორია რა ამხელა ფიზიკური სტრესის მერე ყველა ვარჯიში და დატვირთვა სტრესია და ასე რომ კასტეს და გარტყამენ თავში და ნახევართვალი ამოგდებული მქონდა გახდა რა სამედიცინო ჩარევა აუცილებელი და გამოიძახეს სამედიცინო სამსახურმა გამოიძახა თუ სასტრაფო რომ მოდის თავისთავად იძახებენ პოლიციას და ახლა მე დამალვით ვერაფერს ვერ დავმალავ მით უმეტეს როცა სახელმწიფო მესხმის თავზე ხო შემდეგი ნაბიჯები რა გაკეთდა იცი დღემდე არც ერთი პირი სამართალში ერთი საათი არისო არავინ დაჭერილი ერთი დღე არავინ არისო დაჭერილი ვიღაცა სანაიას თავზე რო დაესხნენ და თავის ცოლის ყოფილი მტყუნელები და რაღაცა შეახსენეს იქ ლამის ხალხი 6 და 7 და 8 თვე და 1 წელი გაუშვეს ციხეში და ჩემ შემთხვევაში კანონმა ეს არ იმუშავა ამა ნებისმიერი პარლამენტარის ძინა ამდე გაი ესეთი კასტეტით იმუქმედე ხელი შეეხე თავზე გადაუარე აბა რას გააკეთებს სახელმწიფო შეხედეთ რას გააკეთებს სახელმწიფო რამო გალპობენ ციხეში კოცები ჩემ შემთხვევაში ასე არ მოხდა, იმიტომ ახლა უშიშროება თავის აგენტებს არ გაწირავდა და ეს ნაბოზვარი გამოდის აქეთ მე წამოსული ვარ ამ პოლიტიკურ დევნაში ოფიციალურად მაღიარა ამხელა სახელმწიფომ საფრანგეთის რესპუბლიკამ პოლიტიკურ დევნილად ჩემი საქმე იქნა ტომებით შესწავლილი და გადაწყვეტილება იქნა მიღებული ამ ყველაფერზე და გამოდის ეს იმითი რა ქვია ქიბარხალვაშის ტელევიზიით ამისი მუსულმანი დედა შევეცი მე ამას რელიგიურ ნიადაგზე კი არ ვაგინებ ვაგინებ იმიტომ ჩვეულებრივი თურქეთის აგენტია და ძალიან ბევრჯერ მიმხილებია მე ერდოღანის ჩვეულებრივი ხარჭა იასგანი ელჩი საქართველოსში რომ ეგენი დიდგორობის ჩატარების უფლებას არ გვაძლევდნენ ეგენი ჩვენ გამოხატულებებს არ გვაძლევდნენ ეგენი ბათუმში აკეთებენ ძალიან ცუდ საქციელს საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ და დაუკავშირდა ჩერეზ იაზგანით ეს დედამოწყული ქიბარხალვაში აი ამ პრაინჰაუსების მომწყობელი ნაბოსვარი აი ამ ჩათლახს უშიშროების ნასეთკას გოგა ბარბაკაძეს და მაგინეს ცალმხრივად მის ეთერში ჯერ ცალკე იმედის ტელევიზიაზე და მერე კიდე ამათ ეთერში რომ აი როგორი ცუდი ტიპი ყოფილვარ მე და ეს ვიღაცა გამოსირებული პრაიმ არც ვიცი მისი სახელი ვიღაც ჟურნალისტად მოაქ თავი ჩვეულებრივ გამოყლებებული დადგნენ და ლაპარაკობდნენ იმას რომ გოგა ბარბაკაძე თურმე საფრანგეთში ნებისმიერს გაუკეთეს პოლიტიკურ თავშესაფარს და რა პრობლემაა
არის საფრანგეთის სახელმწიფო არის კორუმპირებული სახელმწიფო და ესენი კიდე ნუ აქედან შეეცდებიან ყველაფერი დაალაგონ რა რამდენში აკეთებ გოგა ბარბაკაძის ეუბნება პოლიტიკურ თავშესაფარს გოგა ბარბაკაძე იმდენი შენი დედის პირი მოვთხარ საფრანგეთში როგორც ამხელა სახელმწიფო შენ ნებაზი არ აკეთებდეს ვის რა უნდა პოლიტიკურ მფარველობას რა ეს ერთი მეორე მეორე ქიბარხარვაშ მოუტყან მისი აყროლებული წაკუზული დედის მუტელი და კიდე იმ ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტებს ნინი ბადურაშვილების ლელა წურწუმიების კუზანოვების და კიდე რამოდენიმე ჩათლახი ვინც გეჯდათ იქ რა თქვენ ტელევიზია რა თქვენ ტელევიზიები არის პოლიტიკური ტრიბუნა და ხალხმა და საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის ეს რას ნიშნავს და რა სიმართლის მიღწევაში ეხმარებით მაგ ხალხს თქვენ ხართ ჩაოლებრი პოლიტიკური როგორ გითხრათ მფარველები იმ სისტემის რომლებიც ამათხოვრებს და აძაღლებს საქართველოს და ქართულ მოსახლეობას. ახლა მე მინდა მოუბრუნდი აქედან და ველაპარაკო მაგათ რა. მე ერთი სიტყვით საქართველოში არანაირ იმას არ ვეძებს სამართალს არსებობს სხვა სოფლიო საერთაშორისო ტრიბუნები, მათ შორის სასამართლოც, სადაც მე თქვენ პასუხს მოგთხოვთ ყველაფრის გულისთვის, მაგაში ერთი წუთი ეჭვი არ მეპარება, ხო, როდესაც თქვენი ბილწი, მახინჯი, პოლიტიკური რეჟიმი შეიცვლება და მე დარწმუნებული ვარ ის, რომ შეიცვლება, ყველაფერი მობრუნდება და ყველას დაგედება ბრალი როგორც საჭიროა. და საქართველოს განვითარება და საქართველოში სამართლიანობის აღდგენა მანამდე არ მოხდება, მანამდე სანამ მურუსიძე იქნება, მანამდე სანამ ივანიშვილი იქნება, მანამდე სანამ გომელაური იქნება, მანამდე სანამ გახარია იქნება. აქედან მინდა დაუძახო გახარიას, რომელიც მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. გახარია, შენ ნაბოზვარო, შენ ეხლა რო ივანიშვილის თამაშობ მაქედან. შენ ეთყობა დავით ნემსაძეს დაგავიწყდა, იმის საქმეს დაგავიწყდა და აბსოლუტურად ყველაფერი დაივიწყე და გონია რომ შენ ყველაფერი ეს შეკრჩევე, შენ ჩაოლებრივ თანამონაწილე ხარ ამ სისტემის, რა თოჯინად გაითამაშებ როლს მაგ მნიშვნელობა არა აქვს ამას, მარტო ის გეყოფა ბრალის დასადებად, როდესაც სისტემა შეიცვლება, ხო? შენმა შვილმა აი აქ საფრანგეთში მილიონებად მქონება რომ შეიძინეთ საიდან პრემიერ მინისტრს იმის საშუალება, რომ უცხო ქვეყანაში იყიდოს მილიონების ქონება და ამისი შვილი საფრანგეთში უნდა იყოს საქართველოს ხარჯზე და გაღატაკებული ბიუჯეტის ხარჯზე და მე უნდა ვიყო პოლიტიკურ დევნილად? მე რატო არ უნდა ვიყო ჩემ სამშობლოში? რატო არ უნდა მეძლეოდეს ჩემ თავისუფლად აზრის გამოთქმის საშუალება, იმის კეთების უფლება, მე რასაც ვაკეთებდი რა, რასაც მე ვაკეთებდი, ეს არ იყო აღიარებული კანონი. მე ხო ჩვეულებრივ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი ვიყავი შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის მეთაური, მე მემორჩილებოდა ხალხი, ჩვენ ვიკლებდით კორუფციას და გიდებდით ამ ფაქტებს, როგორ აყალბებდით არჩევნებს და ასე შემდეგ და ასე. მე არც იმისთი არ მეშინოდა თქვენ რა კანონს მიიღებდით დაფინანსებაზე, იმიტომ რომ ყველაფერს მე ვაკეთებდი ენთუზიაზმით. თქვენ რისი გეშინოდათ? თქვენ სინამდვილეში ვიღაცის დაფინანსების კი არ გეშინიათ, თქვენ გეშინიათ სიმართლის. და რაც მე სიმართლეს ლაპარაკობ, მით დიდი პრობლემა ხდებით, ხდება თქვენთვის ის ადამიანის სუბიექტი და ხდება ბოლოს აი ეს თავდასხმის და განადგურების და მოსპობის სხვერპლი თუ არა, რა პრობლემა არის რა, ვინც ფულს იღებს თქვენგან, მათ შორის მორგოშია, ტორგოშია, თუნდაც ნაციონალური მოძრაობისგან, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზმები, რა პრობლემა აქვთ არსებობის და ცხოვრება? არანაირი პრობლემა და არსებობის ცხოვრება არა აქვთ. ჩვეულებრივ, ახლა თქვენ რასაც აკეთებთ ამ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის შემოღებით, თუ არ შემოღებით თუ რაღაცა, ეს არის თქვენი პოზიციების გამყარება. რომ თქვენ ზეწოლა მოახდინოთ თქვენს პოლიტიკურ ოპონენტებს, თუ არა აქ საზოგადოებაზე, გამჭირვალობაზე, სიმართლეზე ლაპარაკი არ არის. თქვენ ახართ ყველაზე გახრწნილი ძალა, თქვენ ყველა, ან თქვენში მოვიაზრებ ნაცმოძრაობას და ქართულოცნებას ერთად. არანაირი სხვაობა თქვენს შორის და თქვენ მემკვიდრეებს შორის არ არსებობს. და აქედან ქართულ ხალხს გული რატო აქვს გატეხილი, იცი? იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ჩვეულებრივ უბრალო ადამიანი საზოგადოებაში ვერანაირ წარმატებას ვერ მიაღწევს, ეს ერთი. და მერე მეორე, ვინც მათ გვერდში დაუდგება, მათაც თქვენ მაგალითი მიეცით, რომ იმასაც მოუსპობთ. ტომები მაქვს წამოღებული, როგორ უსწორდებოდით თქვენ უბრალო ადამიანებს საქართველოში. ჩარისკაცებს, ოფიცრებს, სერჟანტებს, როგორ ექცეოდით ადამიანებს, ვინც დაჭრილები იყვნენ თქვენი ინტერესების გულისთვის და არა სამშობლოს ინტერესების გულისთვის,
მაგას ვიტყვი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ერაყში და ავღანეთში ბრძოლა არ ყოფილა ქართველი ერის ინტერესები და რამდენი ადამიანი დაინვალიდა იქ, ამას ვლაპარაკობდი. ამაზე ვიყავი არგუმენტირებული და თქვენ ასეთ ხალხს წაიყვანდით, აომებდით თქვენ ინტერესებში, უცხოეთში სხვას ელაკუცებოდით და ამ გაწირულ ხალხს მე სპობდით მთელი თავისი ჯამრთელობის პრობლემები საქართველოში. Dar ramdeni aseti fakti gamomitania da damilagebia ci tavdatsvis ministr tu konda imis upleba ro milionebi muepara da kide elcha tsasuliqo dajildoebis miznit germaniashi chveulebri jaris katsra ar konda imis upleba rigi tanamdeobaze emsakhura jarebshi mara ara თქვენ ეძებდით მონებს, თქვენ ჯარისკაცები არ ჭირდებოდა. თქვენი გაგებით, თქვენი ჯარისკაცი, წარმატებული ჯარისკაცი არის ის, ვინც წარმატებული მონა არის. მე ცხოვრების მანძილზე ჩემ ქვეყანაში არანაირი სახის იარაღი არ მიტარებია. ძალიან დიდი უპირატესობა მქონდა ჩემ თამდამსხმელებთან რა. გინდა ფიზიკური ძალით და გინდა იარაღით ყოფილიყავი უპირატესი მათზე, მაგრამ არასოდეს მე თავში არ მომსვლია ის, რომ კანონის საწინააღმდეგო ქმედება მიმეღო მათ შორის. Odesats me tavs mesqmodnen da me mkonda imi samartlebrivi upleba tavdatsvis miznit me mokmeda ra. Ai es iqo chven shoris ganskhoveba zalyan didi simartlis matarebeli var tkuens tsina agmdeg ro nebismieri formit tkuen zalas zala daupirispira. Ai ese moviketsi me da me ar vambov ro sheileba es protsesi bevristvis misagebia, mara es valdebuleba mkonda me amis. Imito ro me vitsodi chemi zali shesakheb da visas didi zala ak imas ak didi pasukhismgeblobats. Ехла, ესენი, ეს курди мамаძაღლები, რომლებიც თანამდებობებზე ერთმანეთს სვლიან. ღარიბაშვილი, ჩიჩილაკა, რომელიც არის დღეს პრემიერ-მინისტრი და არის ის ეროვნული ღირებულებები, რასაც ქვია, ხო? ესენი არიან მატარებელი პასუხისმგებლობის იმ სიზასის ღრის, რასაც ესენი წლების მანძილზეა უკვე და ნაცმოძრაობის მართლობის ეპოქას გაცდა მათი ეპოქა ხორციელდება. მე რო წავიკითხე უსუშიშროების ფაილები, იმიტომ კი არ ვამბობ, რომ აი ჩემთან მიმართებაში იყო სამართლო კონტროლი მარტო. ტოტალური კონტროლი იყო. ეს იყო საშინელება, ეს იყო სისაძაგლე და სისაზიზღრე და სულ არ გამკვირვებია ის, რომ საპატრიარქოში ამხელა გახცნილება ხდებოდა, იმიტომ მე რო თავზე დამესხნენ და ბოლო გაჩერება სანამდე ესენი იძულებული გახდებოდნენ სამართალი გამოეყენებიათ და კანონი და პოლიცია და სასამართლო მის ბერკეტად აი ამ თავისი აგენტების გასაპრავებლად ვიღაცა მღვდლები მონახეს მორგოშიას მამაოები და იმითი დამიწყეს საქმის გარჩევა, სანამ დედის მუტელი არ დავამხვე ამ ანაპორიან პოზებს თავს. რაის მღვდლები არიან ესენი და რაის სამშობლო უყვარ ამას და რაის ღმერთის კაცები არიან ესენი, არიან ჩოულებრი ნაბოზრები. Amito ar gamqir ar erti tsamit ar gamqirvebia me is faktori rom khelisufleba tsamovida eset sisazizgres da davrtsmundi sabolod me zalyan bevrid rom khonda imistvis bevri rame gametavisebia da zalyan bevrid rom khonda imistvis shemekheda simartistvis toalebshi toalebshi erti periodi zan aktivurad viqavi chabmuli amushishroebis failebis kitkhvashi da mere tsudat gavkhdi ar dagimalaut imito ro ეს ხო ჩემი პირადი პრობლემა მარტო არ იყო, ეს იყო ჩემი საზოგადოების პრობლემა და გახცნილება, სიძვა, საკუთარი ერის ღალატი და მამაძაღლება ყველა ეტაპზე, ყველა ეტაპზე რაღაცა პატარა შემთხვევა კი არისო იმისი, რომ კაცი გაკურვებულიყო ამათი სისაძაგლით, არა, ეს იყო ტოტალური გახცნილება და ტოტალური ღალატი ჩვენი ერის და ჩვენი საზოგადოების და კითხულობდი კაცო იქ ახლობელთან მივიდოდი, ორგანიზაციაში მივიდოდი, რასაც არ გავაგაიმარჯო სურაული რომ მოკლეს იმაში, რა ქვია, კონგოში ჩვენი მფრინავი გმირი ბიჭი მარტო იმის საქმეზე 15 კაცი დამზდევდა, 15 კაცი დამზდევდა და მითვალთვალებდა მხოლოდ არაკონტაქტური საშუალებებით. ანუ თვალით ასე ბრუტალურად რა 15 კაცი დამზდევდა მე მარტო. Და რა უნდა ვთქვა ახლა ამის მერე და როგორ უნდა მომქონდეს იმის ილუზია, რომ ჩვენ ქვეყანა როგორც საზოგადოება შევდგებით და როგორც სახელმწიფო შევდგებით. მე არ გულახდილად გეტყვით რა ერთი წამი, როდესაც მე ამას ვკითხულობდი, შიშის ფაქტორი არ მქონია არცერთ ნაბიჯზე და არ მქონია იმის განცდა, რომ რაღაცნაირად აი მე შეიძლება ამათი ზურგიდან ასროლი ტყვის მსხვერპლი გამხდარიყავ. მე მქონდა ერთი რაღაცის განცდა. მე ადამიანს, რომელსაც ჩემი თავი მე ფაქტურად არ მიმაჩნდა ისეთ პერსონად, რომელსაც შეეძლო რაღაც სერიოზული პრობლემები შეექმნა ამათი ხელისუფლებისთვის, ხო? როგორ იყვნენ ისინი აქტიურად ჩართული ჩემს მოსპობაში.
და მაშინ თუ ვინმე გამოჩდება, აი ჩემი აზროვნებით გეუბნებით ამას, ჩემი გადასახედიდან, ჩემი ანალიზით გეუბნებით ამას. შეიძლება ეს მართალია, შეიძლება ეს სუბიექტური აზრია, მაგრამ როდესაც ვინმე გამოჩდება ჩემზე მეტი სერიოზული და ჩემზე მეტად შეძლებული რა, იბრძოლოს ქვეყნის და ხალხის უფლებებისთვის იმას, რას უზამდნენ ესენი. Ah, vorbi, e sarea, nebismierit kwenganis gasaazrebeli faktiari da nebismierit kwenganis khelshesakhebi faktia, imito ro tkuen es unda ichodet, tkuen es unda tkuen amashi tskhovrot. Tkuen upleba ara gakt, tkuen amis migma ragatsa aketot, imito ro tsarmoudgenelia kweqanashi tskhovreba, ichkhovro da iarsebo amatsan am problemebit. Ai ეს მინდოდა მე მეთქვა და ნებისმიერმა თქვენგანმა დასვით შეკითხვა რომ თუ პრობლემა წარმოგეშვებათ ამ ქოცების ხელისუფლებასთან მიმართებაში რომელი შეძლებთ თქვენ რომელი თქვენგანი შეძლებს რომელი თქვენგანი გაბედავს მაგალითად იმას რომ სასამართლომდე მივიდეს ვერცერთი თქვენგანი სასამართლომდე ვერ მივა არათუ განხილვას განხილვაში საქმეს მოიყვანს და ფაქტებს დაულა, ვის წინააღმდეგ უნდა დაალაგო ფაქტები? არა, ფაქტები უნდა დაალაგო, როც გქონდეს. ჩაოლებრივ შეიკრიბება ეს ტროიკა, ინკვიზიციური ტროიკა, მრუსიძეების ამ ისი მანქურთების საშუალებით და გამოგიტანს განაჩენს და მე რა იყო, იცი ყველაზე სასაცილო? ეს სასამართლო ხო ითამაშეს უჩემოდ, მე რა თქმა უნდა ამ პროცესებში არ ჩავერიე. არანაირად, რა ვის უნდა ვისთან უნდა მივიდე? მრუსიძე სასამართლოში უნდა ვამტკიცო ჩემი სიმართლე? კაცი დამაზიანე სამედიცინო დასკვნა ედო და პროკურატურას არ ქონდა იმ ვიღაცა მაია ჟვანია პროკურორი ცნობილი ჯალათი გამოვიდა და ჩვეულებრივ გაუპრალა ამ თავდამსხმელებს ყველაფერი კაცო რა უნდოდა ჩემგან მეტი კაცი აღიარებული პოლიტიკური დენილი ვიღავი მაგ დროს ეგენი პროცესებს როხურავდნენ იქ ჩემთან მიმართებაში და იჭერდნენ ჩემი ოჯახის წევრებს აი უმოტივაციო და ეს მაჩალიკაშვილის ადვოკატი რო იყო ვიღაცა კუბლაშვილი გვარგადაკეთებული მე არავის ეროვნებას არ ვეხები არა ქართველი რა თქმა უნდა ის უდგა სუსის აგენტი ის ჩვეულებრივი აგენტია იმიტომ რომ საქართველოში ხა ადვოკატთა ასოციაცია ეს არის ჩვეულებრივი კონტროლირებადი ორგანიზმი უშიშროების და ეს დგანან იქ და მოსამართლე ერთი, ადვოკატი ერთი, პროკურორი ერთი და ისა სამტან სვემ სამპაიომ სამ ბილეტი პრადაიომ ამათ დედა შევეცი ყველას არყვებდნენ იქ თემას. რა უნდა ვილაპარაკო მე? მორგოშია აკლდათ მარტო იქ სასამართლოზე მორგოშიას ხელმოწერა აკლდათ რომ ნემსა ცუდი კაცი იყო და ეგენი მაგარი ბიჭები. აი ეს არის სახე დღევანდელი ქართული ოცნების და ეს არის სახე აი ამათი მანკიერი რეჟიმის და მე პირადად მე გულახდილად გეტყვით რომ არასოდეს იმას არ შევეგუები რომ ამათმა აი ამ ფორმით გაიტანონ თავისი ეგრეთ წოდებული ფსევდო სიმართლე მე ყოველთვის ვიბრძოლებ მნიშვნელობა არ აქვს ამას იმიტომ საქართველოს ადგილი საბოლოო ჯამში სადაც იქნება იქ იქნება ჩემი ადგილი იმიტომ ჩემი თავი არის სინთეზურად ჩემს სამშობლოს ასე იყო ჩემი წინაპრებიდან მაგათი წინაპრები ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგო დრო მოქმედებდნენ და ღალატობდნენ ჩვენს და ჩვენს ქვეყანას მაშინ мама ჩემს ციხეში იჯდა ამ ქვეყნის გულისთვის ეგ ასიმართლე ეს კობახიძის გასაგონადაც მიდა თქვა გახარიას გასაგონადაც მიდა თქვა იქ რუსეთში დამპალინა ბოზვარის და ამის გასაგონადაც მიდა კიდევ თქვა ამ რობერტ სტურუას ნიფხავში მაცხოვრებელი ეგრეთ წოდებული მსახეობის წავიდეს და ითამაშოს უშიშროების როლები მილიონები რო შეჭამეს ქართული კულტურიდან ქართული კულტურა რო დღეს დასულია ტუალეტის დონეზე ჰე რა უნდა ვილაპარაკო ახლა მე ვიღაცა ჩვეულებრივ შემსრულებელს რაში რა ინტერესი მაქვს მე ვიღაცა გამოყლებული ბარბაკაძის და მისი ყლექალაცოლის ჩვეულებრივ საკუთარი ცოლი გააქირავა უშიშროების ინტერესებში იზორიას ცოლს გადააფარა თავისი ცოლი რო იზორიას ცოლის საშუარ დაზიანებულიყო ეგ სიმართლე და რა ინტერესი უნდა მქონდეს მე ამ ასეთ კაც საერთოდ კაცი დაუძახო და მაგასთან დაიწყო ბატალიები რომელ ეთერშიც უნდა იქ დაჯდეს და სამხრივად იქ აშუქონ თავისი ეგრეთ წოდებული სიუჟეტები ჩემი ინტერესის სფერო არ არის ეგ და იძახონ ის რომ საფრანგეთის სახელმწიფო კორუმპირებულია ამ ყლეებმა ამგენვა რომლებსაც
მართლა სი გახცნილეში და სიბილწაში მიყავთ მთელი ერი კორუფციის ბუდეში. Აი ძალიან ბევრი რაღაცის თქმა მინდა, უბრალოდ არ მინდა რომ პერსონიფიცირებულად გამომივიდეს ჩემ თავზე საუბარი და ჩემი გულის ტკივილი პირადად არ მინდა რომ რაღაცნაირად გადავამეტო ქვეყნის გულის ტკივილს. ეს არის რეალობა. ყველამ ყველაფერი გაიგო იმ ღამეს, ყველამ ყველაფერი იცოდა იმ ღამეს. იმ საზიზღარ ღამეს, საიდუმლოს ერობა რომ მომიწვეთ მა. არა უშავს. ჩემი ერთადერთი შეცდომა, აი რაც თქვენ მიკარნახეთ მე, იყო ჩემი ქვეყნის სიყვარული. აი ეს ჩამითვალეთ თქვენ შეცდომა. და არჩენი ახლა თქვენთან მე. თქვენ სასტავი რომელიც მე და ჩემნაირებმა იმიტომ მოგათხრიეთ ხელისუფლებაში. მხოლოდ იმიტომ მოგათხრიეთ ხელისუფლებაში, რომ რაღაცნაირად რაღაცა შეცვლილიყო. რაღაცნაირად რაღაცა განათებულიყო და როგორ ისისხლით მოგიყვანეთ, ბიჭო. და თქვენ რა გააკეთეთ? თქვენ გაასწარით ნაციონალურ მოძრაობას? და ერთი მოტივი დამიდოს ვინმე მაქ, რომ თქვენთან მიმართებაში უნდა ყოფილიყავი ისა რა ქვია ლოიალური. მე მოქალაქე, რომელიც ვიბრძვი ჩემი უფლებებისთვის. ჩვეულებრივ თავისუფალი უნდა ვიყო ჩემ არჩევანში და ჩემ გამოხატვის უფლებებში. როგორი ბრუტალურიც არ უნდა იყოს, ხო მე ვეტევი დემოკრატიულ ფორმებში და ლაპარაკობ იმას, რომ არ მომწონს და არ მომწონს ეს ყველაფერი. და ამის გულისთვის უნდა მოხვიდე, თავზე უნდა დამესხადა, უნდა მომკლა, მარა ეგეთები ხართ თქვენ პუჩის და კობაია კობალაძე რო გეყოლება ხელისუფლების სახეთ. და მე ეს არაა შემთხვევი რა, როგორც მკვლელი და მამაძაღლი და გამნადგურებული იყო ქართველი ერის ჩვეულებრივ, ეს კიტოვანის ძაღლის გამსეირნებელი, აი ესეთი გამოვიდა მისი შვილის და უპატიოსნესი კაცი დააგორა აგერძის და იმის მაგივრად რომ მკვლელობის მცდელობისთვის ააღეზრა საქმე ამ კოცების პროკურატურას, ხულიგნობისთვის აუღუძრეს საქმე და ჩამოაკლეს იქ რამოდენიმე ათეული წელი და შეიძლება გარეთაც უკვე გამოსული, რა პრობლემა არის, არ იჭერდნენ ჯერ საერთოდ. ეგა სიმართლე, ეს ხელით შეთითხნილი საქმეები თქვენი და ეს ხალხი იყო ჩემს წინააღმდეგ, დაინტერესებული ჩემს წინააღმდეგ, რომ მომხდარიყო ჩემი მოსპობა და ჩემი სიმართლის მოსპობა. და უნდა შემძრალიყავი მე ამათ ხელისუფლებაში და აუ რა კაი ბიჭები ხართ თქვენ. აა რო შემძრალიყავი, ცოცხლე მიმიღებდნენ დიდი სიამოვნებით. ჩვეულებრივი, როგორი სისტემაა, იცი ქართული ოცნება, ნებისმიერ ვალქონდან მარო იცოდეთ. ყველაზე დიდი მტერი ქვეყნის ვინც იქნება, იმასაც კი მიიღებენ, იმასაც კი დაუკრავენ ტაშს, ოღონდ იმ ეტაპზე მაგად გამოადგეს. ოღონდ იმ ეტაპზე შეძლოს აი სისტემამ, ამ მახინჯმა სისტემამ, ქოცურმა სისტემამ იმ ადამიანის გამოყენება. პრობლემა არა, აი ხიდაშელი უსუფაშვილი იყენეს იმ დონემდე, სადამდე ჭირდებოდა და ფულიც მიცეს და ბერძენიშვილები და თავარი რაღაცა პოტენციალი ქონდეს რა იმისთვის, რომ ქართული ოცნება ათეთრო და აპრაო. და შემდეგ მე რომ მიხვალ რაღაცა ზღარში ასრულებ, შენ დაცმოთყარ რა. აი ეგეთი პოლიტიკა აქვს მაგათ. და სადანი ეგ ჩემ ორალში ეგეთი რაღაცა არიჯდა რა. თორე დამიჯერეთ რა ჩემი ინტელექტით და ჩემი შესაძლებლობები, ჩვეულებრივ შეიძლება და ქართული ოცნების მეტრაგე გამხდარიყავ. რაღაცის სანაცვლოდ. ჩემთვის მაგალითად ეს იყო სულის გაყიდვის სანაცვლოდ. აგას მე არ დაუშვებდი არასოდეს. ახლა მინდა აქედან იცოდეს აი ბარბაკაძეებმა და ამ შემსრულებლებმა და საზიზღრებმა რა. მნიშვნელობა არ აქვს წლებს, ამ საქმეს არ აქვს ხანდაზმულობა. არანაირად ეს თემა სისხლის სამართალში მოყვანილი არის ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ამას აქვს პოლიტიკური დევნის სტატუსი. და როდესაც შენ და შენი პატრონები რა, პატრონები იქ, ვისთანაც რეკავდით იმ საღამოს შეშინებულები, ხო, სადაც არ უნდა იყოთ და რა ადგილზეც უნდა იყოს, ყველა მოიძებნებით აბსოლუტურად. ყველა მოიძებნებით. თქვენთან ფიზიკური ანგარიშწორების არანაირი სურვილი არ მაქვს, მე რევანშისტი არა ვარ, მაგრამ სამართლიანობა უნდა აღდგეს. სამართლიანობის აღდგენა მდგომარეობს იმაში, რომ
თქვენს წინაამდე გუნდა აღიძრა სისხლის სამართლის საქმე თავიდან და დაიწყოს და მიხვიდეთ თქვენ ბოლომდე. ჩემა ჯერ ერთი შედარების ფასად გეტყვით ერთ პატარა მოცემულობას რა. თქვენ იცით ყველამ ეს სუსის ფაილები რო გავრცელდა მაშინ რა დღეში იყო ეგრეთ წოდებული პროკურატურა და სულ დაზარალებული სტატუსები დაურიგეს ნაცმოძრაობას და მის ხუნტას რა. ჩემს წინააღმდეგ არალეგალურად ასეულობით ფაილი აქვს შექმნილი სისტემას. და როდესაც ჩემმა ადვოკატმა ცირა ჯავახიშვილმა მიმართა პროკურატურას, რომ აი ადამიანის წინააღმდეგ ხორციელდებოდა უკანონო თვალთვალი დევნა და ამის შესახებ მიიღეთ გადაწყვეტილება, პროკურატურამ საერთოდ არაფერი არ გააკეთა, ფორმალურადაც კი არ დაიწყო გამოძიება და წერილიც კი არ მოწერა ჩემ ადვოკატს, რა გადაწყვეტილებას ღებულობდა ამ ფაქტთან დაკავშირებით. მე გულახდილად გეუბნებით თქვენ ჩემო კარგება უკაცრავად. მე გულახდილად გეუბნებით თქვენ, რომ ისეთი ლუსტრაცია ამ სისტემის, სასამართლო სისტემის, საპოლიციო სისტემის, პროკურატურის სისტემის და რაც მთავარია სასამართლო სისტემის არ მომხდარა იმ საქმის ირგვლივ საქართველოში, როგორიც ჩემი თემა იყო. ერთადერთი ადამიანი ვარ, რომელიც აი ამათ მახინჩ სისტემას, აი ესე კლასიკურად გაუძრა და ამხელს. მე თავს დამესხნენ და რა თქმა უნდა ვირისგან წიხლის ადგენია თუ არა, საწყენი კი არა, ვირია და ძალა აქვს და გერეო. და ასე იქნება მანამ სანამ ეს ძალა ექნება და უნდა შეიგნო ეს ყველაფერი, მაგრამ დანარჩენი შემთხვევა რომ ადგედა შეგო ამ სიმახინჯეს და ადგედა მიიღო ეს ჩვეულებრივი ფორმა არიზრუნო იმისთვის, რომ აი ეს სიმახინჯე მოკლა, ამას ამის გაჩერება არის ღალატი საკუთარი სამშობლოსა და საკუთარი ერი. ჯერ მარტო იმიტომ არ გავჩერდები. შენ დედას შევეცი გოგა ბარბაკაძე პირში. აი მაგით არ გავჩერდები, შე დედა მოტყნო. რუსთაველის თეატრში ალაფუშეტი რომ მოაწყვეთ შენ და შენმა პატრონმა რობერტა სტურუამ, რუსთაველის თეატრი რომ ბანკირებზე რომ გააქირავეთ, ბიჭო. ეს ყველაფერი არის დროებითი, ძალიან დროები ეფემერულია თქვენი ესეთი ყოფა და მე ბოლომდე მოგადგებით თქვენ ამ საქმის გულისთვის. ბოლომდე წამოვალ თქვენთან ვაბანკზე, რომ თქვენ ერთხელ და სამუდამოდ ჩაგძიროთ თქვენ დედაშევეცი. და არ დამიწყოს აქ არავინ, რომ გამწარებული კაცია და ასე. ერთადერთი რაღაცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რაც მომწარებს, ის არის, რომ ეს არის უსამართლობის ატანა და მძიმეა რა, ეს უსამართლობის ატანა და მძიმეა. ზოგადად ახლა ბევრი ამათი პროჯაგენტურა რა, წეს აუ ეს საფრანგეთში წავიდა და კარგად ცხოვრობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბიჭო, თქვენ რომ მილიონებს იპარავდი თქვენი დედა მოტყა და თქვენ რომ ქვეყნის კულტურულ ორგანიზმებს აქირავებდით რა, თქვენ დედა შევეცი, მაშინ ის ბიჭები, რომლებიც ჩემთან იყვნენ, დაინვალიდებული ბიჭები რა და დაჭრილი ბიჭები, პროკურატურამდე ვერ მიდიოდნენ, იმიტომ 20-30 თეთრი არედო ჯიბეში. აი ვერ მიდიოდნენ, რომ ის ელემენტარული მოქალაქეობრივი ვალი შეესრულებიათ და ის რომ ელემენტარული სისხლის სამართლის გამოძიება მოეთხოვათ. ეს არის რეალობა და განსხვავება. და ახლა ვინც ლაპარაკობს იმას, რომ აქ საფრანგეთშია და აბა როგორ თქვენ ხელში უნდა ვიჯდე, ციხეში უნდა ვიყო და პირი უნდა მქონდეს აკერილი, რომ სიმართლე არ დაუძა, ხო? ა? ეს არის სწორი ფორმა. თქვენ მოდიოდით ამ ქვეყანაში, ქვეყნის ჩვენი სამშობლოდან მოპარული ფული მოგქონდათ, რომ სტატუსები შეგეძინათ და მე გავაკეთე ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩემი ერისთვის სიმართლე საუბარი გამეგრძელებია დღემდე. და ნებისმიერმა თქვენგან აგერ წარმოიდგინოს ჩემ ადგილზე საკუთარი თავი, საკუთარი მშობელი რომ მოუკვდება და ვერ ჩავა და პროცესში რო ვერ მონაწილეობს და საკუთარი მამის დაკრძალვაზე რო არ არის ფიზიკურად. ნებისმიერმა თქვენგანმა წარმოიდგინოს საკუთარი თავი იქ, აი ამ მდგომარეობაში. და აგერ ახლა ოჯახის წევრი გარდამეცვალა კიდე გუშინ წინ და ეკაც ვერ მივდივარ და ვერ ვღებულობ ამ
ყველაფერში მონაწილეობას. იმიტომ რომ დევნილი ვარ. ამათი დემოკრატიული სისტემისგან, ამათი დებილი დედაშევეცი. Ара უსოს. პოლიტიკური მართლობა კი არა ეგვიპტის ფარაონები დასურდნენ და არა ხარ თქვენ არც პირველი და არც უკანასკნელი რომ დასურდეთ და დამთავრდეთ და უნდა დამთავრდეთ კიდევაც. Თქვენ საზიზღარო ობიექტებ. Всё, მე ჩემი გამოსვლა მინდა დავასრულო აი ამ შეტყობინებით ქართული ოცნების და იმ საზიზღარი სისტემის მიმართ რომ ჩვენს ქართველი ერის ქუჩაზეც მოვა გაზაფხული რა. აი ეს იქნება სიმართლე და თქვენ აუცილებლად უნდა გასამართლდეთ საზოგადო კანონით. სხვა მეტი არა და არსად. თქვენ უნდა გასამართლდეთ. ძალიან ძიმედ და თქვენ განაჩენი უნდა იყოს საჯარო. და როგორი საჯარო უნდა იყოს? ისე ეს განაჩენი უნდა მოვიდეს აღსრულებაში მთელი ერის წინაში ასე პრეზენტაციულად რა. ყველა დაწყებული აი 90-იანი წლებიდან დამთავრებული დღემდე. ვინც ჩადის აი ამ ხელაღალატს, ყველაფერს უნდა დაერქვას თავის სახე. არ იქნება სიმართლე, არ იქნება არაფერი. სიმართლიდან იწყება ყველაფერი. გმადლობთ.